ქუთაისში აფხაზეთიდან დევნილებისთვის უფასო სამედიცინო გამოკვლევები ტარდება. აქციის ფარგლებში ბენეფიციარებს თბილისის წამყვანი კლინიკების სპეციალისტების მიერ სხვადასხვა კვლევა უტარდებათ. ასევე დანიშნულების შესაბამისად უფასო მედიკამენტები გადაეცემათ. გამოკვლევების მიმდინარეობის პროცესს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრთან ერთად გაეცნო. აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო აქტიურად ახორციელებს უფასო სამედიცინო გამოკვლევებს კომპაქტურ ჩასახლებებში, სადაც დევნილი მოსახლეობა ცხოვრობს. ჩვენთვის მთავარი მიზანია, რომ ეს გამოკვლევები და სამედიცინო სერვისები იყოს მოქნილი, მათ მიზანზე ორიენტირებული, მათ საჭიროებებზე დაფუძნებული და სამომავლოდ აფხაზეთის მთავრობა აქტიურად დაუჭერს მსგავს ღონისძიებებს მხარს. თბილისის წამყვანი კლინიკებიდან ჩამოყვანილი გვყავს 10-მდე სხვადასხვა პროფილის მაღალკვალიფიციური ექიმი. კონსულტაციებთან ერთად ჩვენ დევნილებს შესაძლებლობა აქვთ ჩაიტარონ კვლევებიც. ასევე ექიმის დანიშნულების შესაბამისად მათ უფასოდ გადაეცემათ მედიკამენტებიც. მიმდინარე წლის განმავლობაში უკვე 800-მდე აფხაზეთიდან დევნილმა ისარგებლა აღნიშნული პროგრამით. აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრომ ჩვენს რეგიონში ჩაატარა უფასო გამოკვლევები, დაგვირიგდა წამლები ექიმის დანიშნულებით. დიდი მადლობელი ვარ.